დღეს 19 ივლისს ვახტანგ კიკაბიძე იუბილარია. 21 ივლისს კი ნანი ბრეგვაძის დაბადების დღეა. ეს ორი ადამიანი თითქოს თითოეული ჩვენგანის ოჯახის წევრია. მათი შემოქმედებით რამდენიმე თაობა დამსახურებულად ამაყობს. ბუბა და ნანი, ნანი და ბუბა. ერთმანეთთან დაკავშირებულმა და ერთმანეთისგან განსხვავებულმა არტისტებმა ქართული კულტურა მსოფლიოს მრავალ ქვეყანას გააცნეს და ჩვენ ქვეყნის იდენტობის ნაწილადაც იქცნენ. ჩვენი დროების ორმა ლეგენდამ ჩვენ ჟურნალისტებს საკუთარი სახლის კარი გაუხეს და წინა სადაბადების დღეო ემოციები სესილი ბოჭოიძეს, გიორგი მიქელაძეს და ლაშა ჭონქაძეს გაუზიარეს. Молодинис, да сасрули, твитан амодис, твитан амодис. Я сами варскове Москвоши, ეს კიდე გუდიაშვილის სახლში ყველა ვართ სამოში, ну, რაღაც ყველეს ფრანგია. მე ისი გარემის ქალი ვარ. აი ეს იდე ახალგაზრდამგონია ჩემი თავი და ხონო მიდის წლები და დიდი მადლობა უფალს რომ მე ამდე ხანს მაცოცხლა და მაცხოვრა დაბრუნდები თუ ზუსტად იმ დღეს როდესაც დავიბადე აღნიშნავ მაშინ ვიტყვი რამდენის გავხდი მაგრამ აი დღეს რო გითხრათ რომ რამდენს ხდები არ გეტყვით ასაკზე საუბარი არ უყარს. არც საკუთარი დაბადების დღე. ფიქრობს, რომ თავარია სულ წინია, რომ ამიტომ ბევრი ადამიანისთვის დღემდე ინსპირაციის წყაროა. ალბათ ეს ბუნებაა უბრალოდ. ეს უნდა ვიყო მე სულ ფორმაში. მართალია ზოგჯერ ბევრი რამე არ მინდა გავაკეთო, მაგრამ იძულებული ხარ. ეს სიტუაცია რომ მე ვარ რაღაცა მომენტში საჭირო, ეს ძალიან გაძლევს დიდ ძალას გაძლევს ცხოვრებაში. იმიტომ რომ შენ ვიღაცას ჭირდები. ამიტომ უნდა აყვი ამას. რო ვთქვა რომ აღარ შემიძლია და აღარ შეიძლება, ღმერთი იყოს არ გინდა გინდაზე კარგია, მაიყავია და არ მოგცემს. მის სახლში სიმღერა მუდამ ისმოდა. განსაკუთრებულად დედის შესრულებული იავნანა ახსოვს. Ну ичи трогори дамокидебулеба იყოს, სირცხვილი იყო ორკესტრთან ჯაზი მითუმეტეს სცენაზე გამოსა. ბაბუაჩემ ძამბრაზობდა, მე მახსოვს ეს, იმიტომ რომ მეც არ მიშვებდნენ სცენაზე, ეს დედაჩემმა გააკეთა ესე რომ უთხრა არავითარ შემთხვევაში იმღეროს ბავშვმა. და აი დედაჩემის წყალობით ვარ მე ალბათ დღემდე რომ მოვედი ასე. მაგრამ ბევრიც ალბათ ესე უბრალოდ არაფერი არ მოდის. უნდა ძალიან ბევრი იმუშაო. გზები, გზები სიმები ვიდამწყდარი. ქართული სცენის დედოფალი სოლო კარიერას 1980 წლიდან იწყებს. გამორჩეული კომპოზიტორების სიმღერებს სპეციალურად ნანისთვის ქმნიდნენ. თავბრუდამხვევი წარმატების მიუხედავად მომღერალს თვით კრიტიკულობა არასდროს დაუკარგავს. სევდამორეული ლამაზის მრები ვიედა. სერიოზულად თანას არ ვიღებდი მე ამ კომპლიმენტებს ამ აღფრთოვანებას და იმას ეს არ იყო ის რომ დედა როგორ გადასარევი ვარ და აი როგორ უყარი ეს მოდიოდა უგდებდი ყურს და მე მიდიოდა და სულ ვეხოცებოდი ღმერთო არ შემაყარო ჩემი თავი სიმღერა თბილისზე როგორც კი იწება შესავალი დარარა დარარარარა დი აში მიდის და ხომ მანამდე და წვირიან რომ ბესია თბილისი ბესია თბილისი სოლო კარიერამდე კი იყო ანსამბლი რერო და ოდნავ მოგვიანებით 15 წლიანი ორერა მე ორერამ ძალიან ჩამომაყალიბა როგორც მომღერალი. მანამდე მე არ ფიქრობდი რომ მე მომღერალი ვარ. განსხვავებული იყო სცენაზე. არავინ არ ცეკავდა, არავინ არ მოძრაობდა. ეს რაღაცა ძალიან დიდი შარმით არის. ბუბა დაჯილდოვებული. ასე იხსენებს ნანი ბრეგვაძე ბუბა კიკაბიძეს. ორი გამორჩეული არტისტი
არტისტის წლების წინ დაწყებული მეგობრობა დღემდე გრძელდება. ერთად გაზრდილები ვართ რა ჩვენ, ახლა ჩემი და არი ნანი. ნანი სულ იმ დღეს ნანი წვებოდა. სულ უნდოდათ რომ დარწმუნებულიყვინე რომ ჩვენ ცოლქმარი არა ვართ, ან რატო არა ვართ. 60 წელი სცენაზე და მხოლოდ ერთი ჩაშლილი კონცერტი. წლებმა ვერა, თუმცა მუდამ აქტიურ ბუბა კიკაბიძეს გეგმები პანდემიამ შეუცვალა. არ დაიდარდო ვერისუბნის მელოდიები, მიმინო, ფილმებში დაუვიწყარი სახეების შემსრულებელს აპლოდისმენტები მაინც ენატრება. მიმინო იყო რუსეთის რომელიღაც არხზე. უსამენად გადავდა. იმდენი ვიცინე, რომ დურაკებით ვიჩეკნებით, რომ ვიმე რომ დავინახოს, გაგიჩნდება ალბათ, ვიქნება გააფრინა ალკას. აი, უკინო გადაღება ჩემელია ყოფნა, მაგრამ უსიღეროდ ცოტა ვიცის. ისე რომ გითხოვ, ძალიან ჯანმრთელი კაცი ვარ არავი. მაგრამ კონცერტები როცა მაქვს, მაშინ ხდები კარგად რა. ეს ვეზერდი, ვაისა დარბიარე. როდა ჟამი მიმატებდა სევდა. მე საერთოდ ვიციამ ხოლმე ყველაზე ნაკლებად ვინ სტაჟს უკრავს. ყველაზე მოწყენელი ვინ არ რო არესმის მოყვანილია შეიძლება. და ის უნდა წავიდეს ისე რომ ფეხზე იდგეს ბოლოს. და ესე უკრავდეს სტაჟს. ერთი ეწობა მე და ღმერთმა დამამერტყა იმის ნიჭი მაქვს რომ დარბაზზე მიჭირავს ძალიან დიდი ხანი შემილია მეჭიროს დარბაზი. ლაპარაკობთ მოსაიფობთ რავის რაღაცებს ყვებით ანეკდოტებს მეუყვები ისეთა და არის და ერთ კიბელს ივლია. კარგია, სიცოცხლეს გმატებს. სადა მოგვიშუშებს იარე. ხა, сегодня у меня очень много сложных решений. Я вспоминаю самых-самых близких людей, как бы они представляю себе, как бы они поступили в такие сложные минуты. И для меня один из таких очень близких людей, один из таких эталонов – это Вахтанг Константинович. Я ему желаю только долгих лет, потому что вот эти носители совести, их очень мало среди нас, к сожалению. Вот хвост доворы. Вот хвост доворы с хтэмэ. Дгэс и убиларья. Фарегим гэрис, анаса. Сгабарсы биабовс, чада. Цецэнам адэрси, амамсу. ის რაზეც ახლა განსაკუთრებით ბევრს ფიქრობს თავისი ქვეყნის ბედია. საქართველო. ჩემი მეუღლე სვამოდა შენ ყველაფერი უკუღმა გაქვა. სხვა საქართველო. ბაბაკაცო ჯერნა უყვარდეს ოჯახი, მერე მეგობარი, მერე სამშობლო. შენ ჯერ სამშობლო გაქო, მერე მეგობრები და დედაჩემს უთხარი, დედაჩემი აღარა წასული სკოლაში. ეგრე გაზარდა. ოკუდა ვორჩაკინო